სავარაუდო ძალადობის ფაქტი თბილისის ერთ-ერთ ბაღში სამწლამდე აღსაზრდელის მშობელი აცხადებს, რომ ბავშვს აღმზრდელი ფიზიკურად გაუსწორდა და მას სახეზე დაზიანებები აღენიშნებოდა. დედა, რომლის ვინაობასაც ბავშვის ინტერესებიდან გამომდინარე შეგნებულად არ ვასაჯაროვებთ, ფორმულასთან მიცემულ ინტერვიუში ყვება, რომ მის არასრულწლოვან შვილს მასწავლებლები საჭმლის ჭამის მოთხოვნის გამო გაუსწორდნენ. რა ხდება 122 საჯარო ბაღა ბაღში, რას ამბობს ბაღის დირექტორი? სავარაუდო ძალადობის ფაქტზე ჩვენი კორესპონდენტი გუგა დვალიშვილი მუშაობს დილიდან ამ თემაზე. ის პირდაპირ ეთერში გვერდდება. გისმენთ, გუგა. სალომე, ჩვენ ახლა ვიმყოფებით 122 ბაგაბაღის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც 23 აპრილს დაფიქსირდა ბავშვზე ძალადობის ფაქტი. ჩვენ ვესაუბრეთ ბაგაბაღის დირექტორსაც. მემაყურებელს პროექტში შევახსენებ, რომ ინფორმაცია მოხდარ ფაქტთან დაკავშირებით ექსკლუზიურად ფორმულას ბავშვის მშობელმა მიაწოდა. რაც შეეხება კი დირექტორის პოზიციას, როგორც მისი ინფორმაციით ის პედაგოგი, რომელმაც სავარაუდოდ იძალადა ბავშვზე, არასრულწლოვან ბავშვზე, ახლა უკვე აღარ მუშაობს 122 ბაგაბაღში და ის მიზეზებთან დაკავშირებით ვერსაუბრობს, რა შეიძლება გამოიწვია მსგავსი დამოკიდებულება პედაგოგის მხრიდან ბავშვის მიმართ. როგორც ის ამბობს, ქალბატონს არ წინა ის დიდი ხანია მუშაობს ამ ბაღში და მსგავსი შემთხვევა ჯერ არ ყოფილა და ეს არის პირველი და როგორც ამბობს, უკვე ყოველდღურად მიმდინარეობს საუბრები და კომუნიკაცია ბაღის თანამშრომლებთან, ვინაიდან მსგავსი ფაქტი მეორედ აღარ განმეორდეს. საღამოს საათებში შემომივიდა მე ინფორმაცია და დილით დავიბარე პროგრამისტი, რადგანაც ჭედავდა ეს კამერების პროგრამა და დავიბარე 10 საათზე მშობლებს ერთად მოვედით და პოლიციასაც გამოუძახე. ზომები მივიღე ჩემი მხრიდან, როგორც ხელმძღვანელისგან, რაც იყო საჭირო. აღმზრდელი დღის რიცხვით გათავისუფლებულია სამსახურიდან და თანაშემწეს გამოეცხადა სასტიკის საყვედური და შეუცვალე სამუშაო ადგილი ჯგუფიდან გამოვიყვანა. რაც შეეხება გამოძიებას, მიმდინარეობს გამოძიება, ჩვენება მივეცი მეც აღმზრდელმა დანარჩენმა თანამშრომლებმა და აი ახლა დეტალებს ნამდვილად არ მაქვს უფლება, არ მაქვს რომ ვისაუბრო. მოხდარ ფაქტთან დაკავშირებით მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ინფორმაცია ფორმულას ბავშვის მშობელმა მიაწოდა. როგორც მშობელი ამბობს, სავარაუდოდ ძალადობა მას შემდეგ მოხდა, რაც ბავშვმა საჭმელი მოითხოვა, რის შემდეგაც უკვე პედაგოგმა იძალადა ბავშვზე. თუმცა, როგორც მშობელი ჩვენთან საუბრისას ყვება, მან ნახა ვიდეო სათვალთვალო კამერების ჩანაწერები და იქ ოთახში კიდევ ორი პედაგოგი ჩანს, რომლებიც ასევე იყვნენ შემსწრე ძალადობის ფაქტის და მშობელი მოითხოვს, რომ ამ პედაგოგთან ერთად ამ ორი ადამიანის იდენტიფიცირებაც მოხდეს და მათაც დაიწყოს გამოძიება. ჩვენ კიდევ ერთხელ შეგვიძლია ხა მოვისმინოთ მშობლის კომენტარი. სამჯობად, აცოცამებ ბაღში დაფიქსირდა ჩემშულზე ფიზიკური ძალადობა. რა სახის ძალადობა? ფიზიკური ძალადობა შემწრევა და ხელის გაწვრთნა ორი პედაგოგის მიერ. ხო, საიდან შეიტყვეთ ამასთან დაკავშირებით? დამოუკიდებელი ბავშვი გამოუყვანე ბაღიდან და უკვე მერე ჩავეწიე და მოვითხოვე კამერების ამონაწერი და ჩემი თვალით უყურე კამერების ამონაწერში ძალადობის ფაქტს. ბავშვი უცხო პირებს უკეთებს იმალებს ბავშვის უკან სახეზე ფარებს, რაც არ უახლოვდება სახეში არ გააკეთა. მე შეთავაზებულება მჩება რა სახეს მიდამოში ეშინია ვინმეს მიახლოვების. 122 ბაგაბაღში მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება 126 მუხლის მეორე ნაწილის დ პუნქტით მიმდინარეობს, რაც ბავშვზე ძალადობას გულისხმობს.